ვაიმე, რა გავქნა, რომელი საათია? კაცო, ბავში სად არის? ვაიმე, ავტობუსი ხوار დაეძინა. დედა, რა გავქნა? მსუბუქი ყოფაქცევის ქალებმა ხوار შეაცდინეს, არ დავიღუპო. ვიმე, გაბო, რა საკეთე ბიჭო, რა გძინავს? ადეკი, ადეკი, კაცო, ბავში არ ყოფილა საკეთე. დაგიჟებული ვარ ყმეთო, რა გავქნა? ასენი ძედა, რა არის ქალო ის, დარო, რა არის? რა არის, რა არის და რა გძინებს, კაცო, ბავში საკეთე არ არის. დაურეკე ის წაიწყო. გაჩედი, გაჩედი, ნუ გეშინია, კაცო. ყველაფერი გარკვეულო ზარი გაუშვი უკვე, კაცო. ყველაფერი კარგად არის. აბა, მერე გადმოგირე, კა. უშ. არა. მაშინ რაიც კარგად არის თუ არა? თვითონაც გამოუშვას არის, დაწნადი რა. აღარ შემიძლია ძილი აღარ მოსვენება არა მაგრამ ჯერერთი მაგი სასაკის რომ ვიყავი 90-იანებში ხო? ამ დროს გავდიოდი ჩვენ სასეინოთ. სად გადიოდით 90-იანებში? ტრანსპორტი არ იყო და დენდეშე საჯადაბაში დადიოდით. ტრანსპორტი და ერიკა დუპლეტი ხალე. კახას ბეტერი არ ყავდა? კახას ბეტერი დავდიოდით გოგო. იქ რო ეკენა მე დაჩინო და იყო მამამისი. აღარ შემიძლია რა. არ ვიცი მე 1-2 საათი დაველოდო და დავწვეთ. რა 2 საათი დაელოდე? სამსახური მეწება, სამსახურში მივდივარ, გამოცდილი არ მინდა. მუშაობა და ხოჩა სპეგრეთი კრები შევთანი. წელებზე და იქო ფეხზე ყო დირექტორ და მომწერ. და წელო და ხო ხო ხო. ხო ხო ხო. მე და და შემიძლია დავოტი. არა, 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 რა კარგი ბავშვი იყო. ხუთს დამდე ესე იგი როგორ კარგად იქცოდა. მე რა მოხდა რა უნდა? რა არის არის. არა, მაგრამ ეხა ის არ გამწარებული არა ომობა. ერთო დავადო თავს. კარგი დარო, კარგი გაჩერე. ერთ თუ არა სამამე კალი. რა უნაცემ მოერთე კარგი. ბა, მაგას არ ვაწყე. ეგრეც არ არის ეხა საკრო თემო და იკრა. სამეთება. გამარჯობა. გამარჯობა. აი ცანით რა ეს ნინია, ეს დედა ჩემია და ის мама ჩემია. გამარჯობა შვილო, გენაცალეს. აი ჩვენ ოთახში შევალთ, ხო? კარგი მამიკო. როგორ შედი თქო შვილო, რავი, ოთახში შედია, საქმეში შედია, რა ზეა საუბარი, გენაცალეს აბა, ბიდი. სადაც ჩენგიდა. გოგო, შეხედე რა ლამაზი გოგო იყო? ხო ნამდვილად ჩვენი შვილი იყო, ვიცხობი და? რობელი საათია, სულ აღარია და იუბორი უწე რა? ა, დარო, დარო. ვინ არის ეს გოგო? ჩვენ შვილთან ერთად რასაკეთებს ოთახში ამ შუა ღამეზე? არ ვიცი, დარო, ვინ არის, მაგრამ კარგი ოჯახის შვილია. რა იცი, თუ არ იცი ვინ არის, რა იცი, კარგი ოჯახი შვილია თუ ცუდი ოჯახი? კარგი, დარო, კარგი. შეხედე რა ფეხები ხონა, მაგ ფეხების პატრონი. ეხა დამეჯერე, ცუდი დედმა მიშვილი იქნება? ა? მე არ ვიცი, კარგი ფეხები და კარგი დედმა მიშვილობა. ხო. ეხო წინას არ გაფრთხილეთ. აუ, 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 დაი. სანამ რამე მოხდება. მე ბოსახი გაჩერდი, ქალო, რა ყოს? გაჩერდი იქნება მეცადინეოს, ბავშვი სამეცადინო და მოვიდა იქ. აი მაგაც ნერვიულობ რო სხვაგან არ იყოს სამეცადინები, არ დამიღუპოს და მე ვაიმე, ვაიმე, დამიწყო ხან სხვაგან არ იყოს სამეცადინები და ის არ იყოს და ეს არ იყოს. ვინ იქნება, რა ვქნა, რა არის? შეიძლება საერთოდაც ეხა ცოლობას და იმასო შეიძლება ნაშა უბრალოდ. კაცია, რა ხალე ამოიყოლენ? რა სამელაბროგები მაგას არ დავიჯერე, პროჭემა ბიჭმა ზახში ნაშა მომიყო. თანაკლასელია? თანაკა, ჰა, მით უმეტე. ამ დროს რო თანაკლასელი გამოყვება. ის ნაშა აბარაჯან ბა მითხარ. მითხარ იქ, მითხარ. რასაკეთებენ ახლა ოთახში? რასაკეთ ახლა განახო, რასაკეთებენ თუ? რა უნდა მე ახლა განახო? შეიძლება მითხარიქადე დედის ხეთი. რა, დარო. ნუ შემჭამე იცოდე არ იმას ქნა ახლა არ გამაღვიძო და არ დაიწყო ისინი. რა შენი გაგა დაწია ეს კიდე რა. ისინი. დარო. გიგანტიჩმა ქალი მოიყვანა სახლში გოგო. რა იყო არ შეიძლება? არა, როგორ არ შეიძლება ქალო, მაგრამ ვინ არის, ვინა? ნათესავის გოგოა. ნათესავი. ხო, გიგანტიჩს გაყავს ხომ მე რა ვიცი, მე გული შეგიწუხდა შენა. აი, ყველაფერი გადაღებული მაგ დარო, აბა დაინახე. კაფეში რო ერთად აზიან, დაინახე. ესე იგი სადარბაზოში რო შემოდიან ერთად და აგე? აჰა, ლიფტში რო ერთად არიან. ხალხო, გამაგებინე ბოლოს და ბოლო, ვინ არის ეს ქალი? ხალხო, რა გახდა გაურკვეველი გენაცვალე რა არის? რა გაგამწარა? ხალხო, ხუთი ქმარი ხავდა ბავშვებს ვერითვლი, ვერც იგებს რომელი რომელისაა. მაგრამ რა ვიცი, რო დამადგენ ხალხო, ზარიცი. წადი რა, წადი რა, შენი ნერვები უბრალოდ ამინდა გიშტაბკება რენამებმის უკვე. რა ვქნა, რა გავქნა, როგორ გა ლავაში სადრე? აგერ მაგ დედა, შენ იჭირი მე ლავაში, შენ გინეძალე დედა. მომე, მომე, მომე. შენ გინეძალე დედიკა. მომე. გამოდი ბიჭო. გამოდი გავიგე, მოდი. გოგო, დამანძი. მოდი, მოდი. დაცოტე, დამანძი. რა ჯან დაბაგინდა, რა გიდა რომ არ მასვენებ, რა? გავიგები. რა გაიგე? დაჯე უნდა გითხრა. დავჯე, აბა. ო, თონეს ხსნის. ო, შეგენაცვალე. თონეს ხსნის. აი შეიძლება გამეშვი დაფინანსების პროექტები. გეუბნები, ესე იგი ეტყობა, ეს არის ეს მუშახელია ეს გოგო. მუშახელია, ხო. ისე რანაირი თაობა მოდის და რა, არავისი და არაფრისი არ არიდებათ რა.
აი მე რა გავქნა, როგორი მორიდებული ვიყავი, ბავში რო გავაჩინე, მერე გითხარი ჩემი სახელი, როგორ მეწყვენ უნდა? რომ გამის უბედური იყავი შე, რასაო, სანამ ბავშვი ძუძუსთან არ დაიწყო, მანამდე შენი მკერდი ვერ დავინახე. გასწორა. მიდი, მიდი დარო ეხლა მიდი და უღანერვიულობ. არა ვინ იქნება ეხლა რა მაინდა ვიმს ჯელოთ აბა აბა ეხლა ამასთან იმის ჯელოთ კიდევ რა მეგობარი თუ არ არის ხო მეგობარი თუ არ არის თანაკლასელი თუ არ არის ამხანაგი მას ვინ არის ვინ არის მას ვინ არის ა ცოლი ხوار მოყავს რა ცოლი რა ცოლი ეგრევე ცოლზე რო მიდიხარ რა ცოლი რატოს მაგის ცოლია კაცო რა ცოლი მას ვინ არის აბა ვინ არის კაცო გამაგებინე ადამიან ვინ არის მეგობარია გოგო იქნება რა მოგივიდა კაცო უბრალოდ მეგობარია მეგობარი არ ვაი ჩე შეგენაცოლოს მამა შევიტა ბიდი мама შეგენაცოლოს мама დაუმეგობრდი 1 2 3 ჯერ 4 დაუმეგობრდი ბიდი мама სამი ყავა გამიკაცო უი გასა დაი გეში შვილი შვილის მოუსრიათ უკვე თა ყავის მსმელი შვილი შვილი ხარო კარგი არ დაიწყო არაპე ხო არ გაგიზდე ხარ გაჭავ ეს რა ხალხის რა დაუბეჭდი ხო გადავალ ჭუიდან უკვე აღარ შეფიცლი რა გინდა რატო გადადიხარ ჭუი რა უნდა მიდოდეს შენ მე ამ დროს სახში ამიყვადი რა გინდოდა ამ დროს შენ და სახში ბუთკა მასქუშში ვაკეთებდით იმას ეს გასაკეთებაც გვიდოდა ვიცი სამ ჭუჭელი დამოიცხინა თუ რა განაკეთები რაო დედა სინგინეწელი რა მითხარი იცი დედიკო ძალიან ნერვიულობ აღარ მარგი მე რაღაც რა არის წოლი მოიყვანე და მაინც შილო ხო იცი და გოგოა პროსტა არ გავიგერ გოგოა მაგრამ ნუ რა არ მეგობარია აყობელი ვინ არის რა ხალია დედა რაო გავიგე ყველაფერი რა გაი ხალი ყოფილა არ არსებობს რა სწორა არა გასახუმარო საქმე. რა გინდა გოგო, რა გინდა რა? არა, უნდა გავიგო. უნდა გავიგო, რა ხდება? მოვისაბე ჩიქი. გამოდი. არ გამოდი, შეიძლება გამოდი, შეიძლება გამოდი. გამოდი. აჩერდი ერთი წუთი. ვაი, წერი კარგა. ვაი მე. ვაი მე. ვაი ხო კალორა. ვაი მე დედა. დედა ჩემი. რა გინდა? სირცხვილია, ყველა როგორ მარცხო. ჩაელეცე. რა ჩაელეცე? აგიქი გოგო, რა ჩაელეცე? ვაიმე! არ დამღობა დედა გელაცვალე. არ გადამი არ გამიხცი ოჯახი დანადადე. დანადადე ვაიმე. ვაშლი უნდა გავთალო, ხალო, ვაშლი. ვაშლი. ამა ყური. გაწენასი. ამოდი გოგო და მიბადიხარ. ტიაკ. დანადები მაგათავ. არა ვერ გავიგე შიგნით რა ხდება. იქნება რა მე მოიფიქრო კიდევ ახალი რა მე აბა. ტკბილეულში. რა ტკბილეულში? რა ტკბილე მე დამიტო გეხოცები. ვილას, ვილას ჩაიზე ტკბილე მე დამიტო გეხოცები. გამოდი გოგო ტკბილეულში. მოდი იცი რა არის? დუპლეტი ხალი რო დადიხარ. არ უნდა არ იცი როგორ უნდა გამოიყვანო. როგორ უნდა შეხვიდე მიზეზით. გამოდი აბა. მიდი აბა. ეხლავე, ვითომ წიგნი მინდა. უყურე. მეგორე. ე. ზუსტად ეს წიგნი მინდა. ნიშე მაგა. რა გინდა ხალო რა? არა, წყალშევა წუთი ეხლა. წყალი უნდა შევაწოდო. სატარის. თი წამი. მოდი ბაბა, ხო? თი წამი. ეს. აი მე ვიღაც არის დედა. გამოიწე მე მივხედავ. და ისა კუთხეში დავჯდები აქ. ეხლავე, ეხლავე გენეცვალე, ეხლავე. ვინ არის? ნუ ლოგი. მოდი გენეცვალე. საბუთები მოვიტანე. საბუთები? რა საბუთები? რა საბუთები? საბუთები რა ვიცი, რა საბუთები? მე მოიტანე საბუთები. ა ეს გამოგაერთვათ ჩემია. მადლობა. რა ხდეთ აქ? თქვენაა ხა გარეთ გამოდით მართლა? გარეთ არ გიდა, უბრალოდ გამოდით გარეთ. შიგნით ერთი მაინტერესებს რა. რა ხდება აქ? რა ხდება? ხა უნდა ვიცოდეთ мама, ჩემო შვილო. კაროჩი, აი რაში ეს ოთახია, მისახე, აუ ერთი წამით.
ეს ოთახა მისაღები, ორჩო იქეთ, ერთი საძინებელი, ალბათ კავჩო ესაა რა. კაი, გასაგებია. ეხა ხელი მომიწერეთ ამ საბუთებზე და დავამთავრებთ. კაი, მოკლედ. ჰმმ. ესაა რა. კაი, ძალიან დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ. კარგად. რა ხდება შვილო? რას მომიწერ? რა ხდება? რაღაცა შეასაქმე. არაფერი, პროსტა ბინა გავყიდე რა. რა ბინა, мама? ეს ბინა მომა. ო, ოს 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 ათი წელი, мама, ეს ბინა. აი, აი, დაიკიდე, დაიკიდე. ზატო თავანს ჩავაბარებ და შვილი არ გაგიფუნფლოვდე. არა, ხო, мама? არა, ხო, დაიკიდე. აუ, დედა, ხო, რა? ხო, ნუ საკარო თუ არ მარა, мама, გარე ძალიან არციოა, ეხა. აი დედა, სხვის სახლში სუდათ მუ გახდები, წამო. წამო დედა, გარეთ გახდი, სუდათ კორპუსებთან დედა, წამო. ამა იქეთ შევაწუხოთ, რა? აა, გარეთ შევაწუხოთ. მე სახლი მამაა, мама, სხვის სახლში უხერხოთ. ეს სახლი, мама? ეს სახლი სხვისია, მამა. კორპუსებში ვცხოვრობ, რა?